შენობა კარგია, მაგრამ ჩვენ სოფელს ხიკეთი არ მომიტანთ. 15 მეტრში მძინარი გადის. ამას კიდე ზედაზე დაამატო. და ეს სოფელი იქნება, ალბათ. ახლა ماشي, იარაში მოხდა ის, რა ქვია. ორგანიზაცია. რამოდენიმე სოფელი იყო. ისე უშე. ადგილი არის ერთადად. აკუჩო. ძალიან რთული და როიტყვიან პრობლემური საკითხია ეს. ალბათ პირველ ყოვლისა უნდა ვთქვათ ხმამაღლა, რომ ეს სპეციალისტების საკითხია და სპეციალისტებმა უნდა შეიმუშაონ და მათ უნდა დაწერონ დასკვნა, თუ როგორ შეიძლება და რა ზიანის მოტანა შეუძლია პირველ ყოვლისა ამ დაგუებას სოფლის მოსახლეობის მიმართ. დაგუართვა რამდენიმე ჰექტარი ფართობი მიწა, სამუდამოდ იკარგება ეს ერთი. მეორე სოფლის ბოლოზე ამოდანად წყლის დაგუბება და დაეშა, რას მოიტანს ეს? რა თქმა უნდა, ჩემი საკითხი არ არის ეს, სპეციალისტების საკითხია, მაგრამ მე ვხედავ, რომ ზარალი ექნება სოფელს ამ დაგუბების მიხედვით. სარგებელი ამ დაგუბებით ჩვენ სოფელს ჯერჯერობით არაფერი არ აგვაქვს. მანამდე არ შეუთანხმდებით აქ დაგუბებას, სანამ ჩვენ არ გვექნება გარანტია იმისა, რომ სოფელს რაიმე ზიანი არ მოადგება და ჩვენი ეს მიკროკლიმატი ადგილობრივი მოსახლეობის მოსავალს ზიანს თუ არ მისცემს. მშენებლობა კაია, მაგრამ ჩვენ თუ საზიანო აფერი არ გვექნება, კაია. თუ საზიანო გვექნება, მაგათა აგრა რაცხას იქნება, მაგრამ ასაწევდით, საცხოვრებელი სხვაგან რაცა და ფერი, სოფელსა ზარალი აქვს, თუ სარგებელი არა. ვინც ის არის, იმას ექნება ხარი, რომ კიდე უჩვენ. მარტო ამ სოფელს ქემაის უფასოდ ის მოგცენო სიარგე და ეგეც არის აქვს. მინ გითხა თბილისს ახლა ეგო? არა, ის მოუკითხე და ბიჭებს.